ვიდეო ვნახე, რომელიც ვფიქრობ, რომ აი შენთან ახლოს თუ არა, აი ძალიან კაი გოგოა შენთვის. მეცე სად არის ეხა ეს ვიდეო? რასაზიზღარი ხარ? ხო მე ძალიან კარგი გოგოა შენთვისო. მირიგებ თუ რა? აი, ძალიან კარგი გოგოა და უნდა ქმარი და ეძებს ქმარს. აბა. მე მინდა დიდი გლე. რა მინდაო? აჰა, რა გარყვნილი ქართველია? მე მინდა დიდი გლე. ვაიმე! თუ რას გადაუღე? უე, შენ გადაუღე? არა. ინტერნეტში შემხვდა ეს ვიდეო და ვაიმე, ითხოვს გათხოვებას. დიდი გლე მინდა, დიდი გლე. აი. მე ბოზა არა ბიჭო, მე ბოზა არა. ბოზი არა ვარ, უბრალოდ დიდი მინდა. მარა ჯერ და სიკვდილი ხარ შენ გატახცირებულო შენა. ნახე რეებს ადებს. ანუ არ გინდა არც ეს გოგო. არ მინდა ეგ ოჯახში შემოსავ შვები არ არის, რათ მინდა ეგეთი.